Terroris კიდევ ერთი ტალღა ოცნების პროკურატურის წარმომადგენლები პროდასავლური ფონდების და ორგანიზაციების დამფუძნებლების სახლებში შევიდნენ. პოლიციელები ნანუკა ჟორჟოლიანთან, ალე კოცკიტიშვილთან და მარიამ ბაჯელიძესთან ერთდროულად გამთენიისას მივიდნენ. სამივე მათგანს ჩამოართვეს ტელეფონი, ახალი სტრატეგიით რეჟიმი ცდილობს ვიდეო მტკიცებულებები აღარ არსებობდეს. გაირკვა, რომ ეგრეთ წოდებული საგამოძიებო მოქმედებები საბოტაჟისა და მტრულ საქმიანობაში დახმარების კვალიფიკაციით აღძრული საქმის ფარგლებში მიმდინარეობს. რეჟიმმა პროდასავლური ორგანიზაციების წინააღმდეგ გამოძიება ნანა კაკაბაძის და ვატო შაქარაშვილის მიმართვის საფუძვლით დაიწყო. დავიწყოთ ნანო ჩაკვეტაძის ჩართვით, ის მარიამ ბაჯელიძესთან მუშაობს, რომელიც დეტალებით გვერდება პირდაპირ ეთერში. სამოქალაქო აქტივისტის სირცხვილიას თანადამფუძნებლის მარიამ ბაჯელიძის სახლში პროკურატურის თანამშრომლებმა დაახლოებით 5 წუთია დაასრულეს ჭხრეკა. შესაბამისად მარიამს შეგვიძლია გავესაუბროთ, ის უფრო მეც გვეტყვის იმასთან დაკავშირებით თუ რა მოხდა. 08:40-ზე შემოვიდნენ აქ, როგორც ვიცით, პროკურატურის თანამშრომლები დაახლოებით. მარიამ, გითხარი რა მოხდა თავიდან ბოლომდე, რაც ვიცით დანამდვილებით არის ის, რომ 1 აპრილის განჩინების საფუძველზე შემოვიდნენ აქ პროკურატურის თანამშრომლები, წაკერთვეს ტელეფონი, აქედან წაიღეს თქვენი ძმის კუთვნილი ლეპტოპი. მოკლედ გითხარი რა მოხდა. დაახლოებით 9 წუთებს კარზე ბრახუნის შემდეგ დავინტერესდი რა ხდებოდა, რომ გამოვედი, მითხეს რომ მეზობელი ვარო, ანუ ქალმა ვინც იყო ერთ-ერთი ვახანი ეგვარად და რო გავიხედე მივხვდი რომ არ იყო მეზობელი, იმიტომ რომ ჩანდა კიდე 3 ადამიანი, მათ შორის სამხრეთ კამერასაც მოვკარითვალე და ვკითხე რომ რა ხდება და მითხეს რომ პროკურატურიდან არიან, აქვთ ჭხრეკის უფლება, აქვთ უფლება რომ მათ შორის ძალისმიერი მეთოდით შემოვიდნენ სახლში, ამიტომ ჯობია რომ კარი გავუყო. ადვოკატთან დაკავშირებულ ცოდა, მაგრამ ვერ მოვახერხე და იმის გამო რომ არასრულწლოვან შვილთან 7 წლის შვილთან ერთად ვიყავი სახლში, ეს დამატებითი სტრესის თავიდან აირდების გამო შემოვუშვი. ავტომატურად მათი მთავარი მიზანი იყო რომ ჩემი მობილური ამოეღოთ, როცა დავიწყე გადაღება ვიდეოსი და შემდეგ უკვე ლაივში გავედი, ამან ძალიან გააღიზიანა და მითხრეს რომ არ მქონდა გადაღების უფლება და ჩამოერთვა ტელეფონი და არ ვაზავდით ნებით, მაგრამ წამართვეს. ამის შემდეგ უკვე მობილური როცა წაიღეს, უკვე ამიხსნეს რომ არიან მოსული საბოტაჟის მუხლით დაწყებულ გამოძიებაზე, ასევე უცხოეთიდან დაფინანსების შესახებ რაღაც კანონი მიხსენეს. ვუთხარი რომ ეს ვატო შაქარაშვილის მიერ წამოწყებული აფიორის ნაწილი არის და დამეთანხმდნენ რომ იგივე საქმე არის. ამასობაში აღმოვაჩინე რომ ნანუკასთან შესულან და მივხვდი რომ რაღაცა ეს სპეცოპერაციის ის უნდათ მასშტაბი რო წარმოეჩინათ და შემდეგ უკვე დაიწყეს სახლის ჭხრეკა. მეუბნებოდნენ რომ ეძებდნენ რაიმე ტიპის ელექტრონულ ნივთს და ასევე ეძებდნენ რაიმე კანონსაწინააღმდეგო ნივთიერებას ან ასევე ნივთს და ჭხრეკის პროცესში უკვე ძალიან ზედაპირულად ჩატარდა და დიდად აღარ მოყოლია განსაკუთრებული რაღაცები რა, ანუ ძალიან ზედაპირულად ჩატარეს, იცოდნენ რომ მობილური იყო მთავარი რაც უნდა ამოიღო და უბრალოდ შეხვდათ ლეპტოპი, რომელსაც მეუბნებოდნენ რომ ეს შეგვიძლია რომ არ წავიღოთ, მაგრამ ბოლოს მაინც იმშალეს და გადაწყვეტეს რომ ლეპტოპიც წაიღოთ. ფაქტია რომ განსაკუთრებული ინტერესი ჰქონდათ ტელეფონზე, ხო? სავარაუდოდ პირადი ინფორმაციის წვდომა იყო მათთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, ხო? კი ბატონო, მეუბნებოდნენ მათ შორის რომ კოდს თუ გვეტყვი, უფრო სწრაფად დაგიბრუნებთ შემდეგ. ცხადია რომ არ უთხარი კოდი, ასევე მეუბნებოდნენ რომ ანუ მეტი ისეთი არაფერი არ არის, თქვენ შენც დარწმუნდები ხა სახლში რომ დავიწყებთ რომ არაფერს მოსულები არ ვართ და ძალიან სწორად ამ კეთილგანწყობას შენარჩუნებას და რაღაცა ხა ინდივიდუალურად ცალ-ცალკე აღებული მათთან რაიმე ტიპის უთანხმოება ცხადია არ მაქვს, მაგრამ აი ეს მასშტაბი დილი ჩემოვარდნის ფაქტობრივად მძინარე, როდესაც ხარ და ეს არ ვიცი, არავითარი საჭიროება ამისი არ იყო. წყნარად რომ მოსულიყვნენ, არ მოეთხოვათ, ამ მობილურსაც მიუტანდი და ასევე წყნარად რომ ეთხოვათ და ამ ხელა ძალა არ მოსულიყო და ეს კარი არ ჩამოეღოთ ბრახურით, ასევე წყნარადაც გავუღებდი, მაგის პრობლემა არ მქონდა, რომ რაღაცას ან დასამალი არაფერი არ მაქვს რა. საბოტაჟის მუხლს გედავებიან, სპეცოპერაცია ახსენეთ წეგან, ხო? ნანუკა ჟორჟოლიანთანაც შევიდნენ, ალე კოცკიტიშვილთანაც შევიდნენ, ფონდების ყადაღა გვახსოვს სავარაუდოდ აქედან დაიწყო ყველაფერი, ხომ? რას ემსახურება ეს ყველაფერი? დაშინების მცდელობა არის თუ არა კიდევ ერთხელ მათი მხრით? ხადი არის დაშინების მცდელობა, ასევე არის მცდელობა იმის, რომ მათ ამომრჩეველს თუ ჯერ კიდევ მათ მიმართ ლოიალურად განწყობილ ადამიანებს დააჯერონ, რომ ქვეყანაში არსებობს ჯგუფი თუ ჯგუფები, რომლებიც
ქვეყნის საბოტაჟირებას ცდილობენ და მეტი რა ვიცი ამ ფარს რაც ახლა დღეს მოხდა სხვა დანიშნულება არ მგონია რომ კონდეს მე რო კრიმინალი არ ვარ მამაში თავად დარწმუნებული ვარ და დარწმუნებული რომ თავადაც დარწმუნებულები არიან რომ კრიმინალის სახლში არ შემოსულან და რაღაც განსაკუთრებული აქ არაფერი არ დახვდებოდათ. დიდი მადლობა. მარიამი არის ფეხმძიმედ მისი 8 წლის შვილი დაასწრეს ჩხრეკას პროკურატურის თანამშრომლებმა, თუმცა მან მოახერხა რომ დაეტოვებინა კორპუსი. ცოტა ხნის წინ ადვოკატი მხოლოდ დაახლოებით 5 თუ 10 წუთი ესწრებოდა ჩხრეკას, მას იქამდე არ მიეცა შესაძლებლობა რომ შემოსულიყო მარიამის სახლში. 1 აპრილის განჩინების საფუძველზე შემოვიდნენ პროკურატურის თანამშრომლები, როგორც ვიცით, საქართველოს სასამართლოს განჩინების საფუძველზე. მეტი გითხარით ეს რა ტიპის საფუძველია და რამდენად საკმარისი საფუძველი იმისთვის რომ დილის 9 საათზე შეუცვლივდნენ ფეხმძიმე ქალს სახლში. Profesorად რო ვთქვათ 2 აპრილის 1 აპრილს პროკურატურამ მიმართა განჩინების გაცემის მოთხოვნით 2 აპრილს სასამართლომ გასცა განჩინება. სასამართლო კონტროლი ამ შემთხვევაში ჩხრეკას გავლილი ახდა შესაბამისად ჩხრეკის არალეგიტიმურობაზე ვერ ვისაუბრებთ. Ცხადია მეორე საკითხია 3 აპრილს რატო არ მოვიდა ხო საგამოძიებო ორგანო ან 4-ში, იმიტომ რომ დღეს 29 აპრილია და აქ მარტივი პასუხია რომ 30-ის ვადა აქ განჩინება შესაბამისად რაღაცა ხო უნდა გაიგეთებინათ ახლა რომ ეს განჩინება ძალად დაკარგულად არ გამოცხადებულიყო. ანუ ეს მიუთითებს იმაზე რომ ეს გამოძიება სინამდვილეში აქტუალური საერთოდ არ არის და არავის პრინციპში მოლოდინიც არ აქვს რომ რაიმე ადეკვატური მოლოდინი ხო თორე საგამოძიებო ორგანო რო ხარ ერთი თვის წინ აღებულ განჩინებას თუ რაღაც ძალიან გაინტერესებს მეორე და მესამე დღესაც შეგიძლია რომ მიხვიდე. რაც შეეხება ხა ფორმას ზოგადად დილით ადრე მოსვლას ხადია დილით მოსვლა კანონით აკრძალული არ არის და არც ღამით მათ შორის თუმცა პრაქტიკა ისე იყო აქამდე ყოველ შემთხვევაში განვითარებული რომ როგორც წესი ადვოკატს ელოდებოდნენ ხოლმე მით უმეტეს როდესაც სახლში არის ორსული ადამიანი ცირეწყლოვან ბავშვთან ერთად, ხო? ნუ არ დაელოდნენ და ეს მათი არჩევანია პრინციპში ვალდებულება არ აქვთ. ეგეც რომ ითქვას, ხო? ანუ როგორც წესი, პრაქტიკით ეგეთ დროს ელოდებიან ხოლმე ადვოკატს. თუმცა თუ არ დაელოდეს მათი არჩევანია. რა ბედი ეწევა ტელეფონსა და ლეპტოპს ეს მინდა კითხოთ მარიამიც ლაპარაკობდა იმაზე რომ მათ განსაკუთრებული ინტერესი ჰქონდათ იმაზე რომ ქონოდათ რაღაცნაირად წვდომა პირად ინფორმაციაზე. ნუ როგორც წესი, ასევე ტელეფონზე ინიშნება ხოლმე ექსპერტიზა, ხო? ინფორმაციის გამოთხოვის მოთხოვნით. შესაბამისად, სავარაუდოდ ამ ტელეფონზე აიცავენ, როგორ ფიქრობთ ამ წესებს? მე ხო სხვის მაგივრად ვერაფერს ვერ გიპასუხებ. ანუ ექსპერტიზას ჩემი აზრით დანიშნავენ თუ ჩემი აზრი გაინტერესებთ და ხა ინფორმაცია რაც იქნება გამოთხოვილი შემდეგ თუ გაგრძელდა ეს საქმე და ნახავთ თუ არა და იქნება ეგრევე. კი ბატონო, დიდი მადლობა. დაგიტოვებთ კადრს, გეტყვით რომ დასრულდა დაახლოებით 10 წუთის წინ სამოქალაქო აქტივისტის სირცხვილეას თანადამფუძნებლის მარიამ ბაჯელიძის სახლში ჩხრეკა დაასრულეს პროკურატურის თანამშრომლებმა დღეს 29 აპრილს გამთენიისას დაახლოებით 08:40-ზე მარიამ ბაჯელიძის სახლში ისევე როგორც ზუსტად იმავე დროს ტელეწამყვანისა და ნანუკას ფონდის დამფუძნებლის ნანუკა ჟორჟოლიანის სახლში შეცვლიდნენ პროკურატურის თანამშრომლები და მათ დაიწყეს ჩხრეკა. მარიამ ბაჯელიძემ გითხრა რომ მას წაართვეს კუთვნილი მობილური ტელეფონი, ასევე მისი ძმის ლეპტოპი. მარიამ ბაჯელიძე არის ფეხმძიმედ, მას ჰყავს 8 წლის შვილი, რომელიც ასევე დაასწრეს ჩხრეკას პროკურატურის თანამშრომლებმა, თუმცა ბავშვს გარკვეული პერიოდის შემდეგ უკვე დაატოვებინეს კორპუსი. ადვოკატს მხოლოდ დაახლოებით 10 წუთი მიეცა იმის შესაძლებლობა რომ დასწრებოდა ამ ჩხრეკას. ამ კონკრეტულ ჩხრეკებთან დაკავშირებით პროკურატურას ჯერჯერობით არ გავრცელებია განმარტება, თუმცა საბოტაჟისა და მტრულ საქმიანობაში დახმარების კვალიფიკაციით ჩვენ ვიცით რომ აღძრული საქმის ფარგლებში 17 მარტს დაიწყო საერთოდაც ამ საქმეს ჰქონდა გამოხმაურება 17 მარტს. ჩვენ ვიცით რომ დააყადა დღეს მარტში 5 ფონდი, ეს ის ფონდები არიან, მათ შორის სირცხვილეა, რომლებიც ეხმარებიან პროევროპულ საპროტესტო აქციებზე დაკავებულ, დაშავებულ მოქალაქეებს. ალეკოც ქიტიშვილის ის ადამიანის უფლებათა ცენტრის დამფუძნებელია, მის სახლში შეცვლივდნენ ჩხრეკისთვის, ასევე პროკურატურის თანამშრომლები შევიდნენ, როგორც ამას ხედავთ, მარიამ ბაჯელიძის სახლში გაჩხრიკეს მისი საცხოვრებელი სახლიც, ასევე შევიდნენ ნანუკას ფონდისა და ტელეწამყვან ნანუკა ჟორჟოლიანის სახლშიც.